ვა, რამდენი ხალხია? რატომ არ არიან სკოლაში? არ მესმის რამე ხუმრობა ხომ არ არის? უცნაურია, იქნებ სკოლა დაიკეტა. ნასტია სკოლა ვერ დაიკეტება, მთელი წელი უნდა ვისწავლოთ კიდევ. ვა, ჩირილიდერები მოვიდნენ. გოგო, გამარჯობა, ჩვენ აქვთ. დიონ, დიონ, სალდის პერისგან გადამარჩინე. რა, ჩემგან შენი სიყვარულისგან ვერ გადაგარჩენს. გამარჯობა, სკოლაში რატომ არ ხართ? აქ რატომ გახართ? ხო, მეორე ცვლა ხომ არ ვართ? რას გულისხმობთ? მეორე ცვლა ვიქნებით, სულ ლაბა როგორ წავიდე პაემნებზე? ნასტია, გამარჯობა. გოგოებო, ლეილა სად არის? ლეილას მუცელის ტკივა. რა? მაქს დამშვიდდი, ასე გამოხატავს იანა ლეილას სიყვარულს. ნახე, როგორაც ვიათ, გარეთ ცივა, ამათ კიდე ქვედაბოლოები აცვიათ. ჩვენც ქვედაბოლოები გვაცვია. ჩვენ ლამაზი ფეხები გვაქვს და შეგვიძლია. ჯონდავა, ძალიან ნერვიულობ, ახალი მასწავლებელი გვეყოლება და იქნებ მკაცრია. გიჯი, შენ არ გესმის, ის ჩვენი მასწავლებელი იქნება. ბავშვებო, მე ძალიან ნერვიულობ. მე საერთოდ არ ნერვიულობ, ყველა მასწავლებელთან კარგი ურთიერთობა მაქვს. მეც. ჩილიდერებო, მასკოტს რატომ არ ეუბნებით გამარჯობას? გოგოებო, არ მივსალმები ვართ მასკოტს. მე რადიან არ მინდა მივესალმო, შარში გაგხვია. ხო, მაგრამ შეიცვალა, მოდით მივესალმოთ. კარგი, წამოდით, ისე მოიქცეთ თვითონ ცარაფერი. გოგოებო. ბიჭებო, ერთი წუთი დავბრუნდებით. ისევ ეს მასკოტი. გამარჯობა მასკოტ. დღეს ვარჯიში გვიანგო იქნება, მაგრამ რთული ვარჯიში იქნება. იმედია, შარში აღარ გაგხვევ. მასკოტ, მწონი აღარ მოგწონს? რა შეიცვალა? არა. ოჩა? დიონ, ახალი ამბავი გითხრა, თან კარგი ამბავი. ვა, ფეხბურთელებო, არ შემიმჩნევი ხართ, გამარჯობა. მწვანე, შენ განსაკუთრებულად გამარჯობა, ძალიან დამღალა. რა უნდა გითხრან ნეტა ფეხბურთელებმა? მოკლედ, ჩვენ ახალი მასწავლებელი გვყავს, უბრალოდ თქვენ გყავთ და მგონია რომ ძალიან მკაცრია და ბევრ ორიანს აგიწერთ. მოიცა რა, ახალი მასწავლებელი დიმა ჩვენ კლასში? აუ, თითქოს უკვე უცნაური არ იყო. დიონ, ფეხბურთელებისგან შორს იყავი. ესენი სულ ჩვენ გოგოებს ეძახიან. გოგოებო, უკვე ვკანკალებ, მეშინია, იმედია ახალი მასწავლებელი ნორმალურია და რაღაც გაბრაზებული ქალი არ არის სათვალეებით, რომელიც ძალიან მკაცრად მოგექცევა. გოგოებო, ძლივს ჩამოვაყალიბე კარგი ურთიერთობა მასწავლებლებთან და ახლა ეს მოხდა. კარგი გოგოებო, ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ, ყველაფერი კარგად იქნება. ხო, თქვენ ნერვიულობთ, ჩვენ არა, იმიტომ რომ მშვენიერი სტუდენტები ვართ. თქვენ მშვენიერი ხართ მხოლოდ რაღაცების გაფუჭებაში. დაინახეთ, კაცია თუ ქალი, არ დაგვინახავს. მაგრამ ამბობენ რომ ძალიან მკაცრია. ჯანდაბა გოგოებო, რა გავაკეთე? როგორც გითხარით, ძლივს დავლაგდი ამ მასწავლებლებთან და ახლა ის მოხდა. აი, რანაირად უნდა გავუგო ამას? არ მესმის, ხომ იცით რომ გაცდენა მიყვარს ამ გაკვეთილების? რა გავაკეთო, მირჩიეთ. ნასტია, მოგიწევს რომ დაესწრო ყველა გაკვეთილს? ხო, მართლაც. აბანი, უნდა გაგვატაროთ. ხო, საპირფარეშოში მივდივართ. გოგოებო, მოდით გაკვეთილამდე კაპუჩინო დავლიო რომ დავწყნარდეთ. კარგი, წამოდიანა. ბანი, რა უშნოები არიან, ხო? მეგობრებო, შეხედეთ, მოგწონთ? ამას ჩემი ანას უყიდიდი. მე შანსი არა, არ უყიდიდი, მეგობრებო, თქვენ ძალიან გულუხვები ხართ. ეგ იმიტომ რომ შენ ლეილა არ მოგწონს და ჩვენ ჩვენი გოგოები ძალიან გვიყვარს. მართლა მაქვს ძალიან ხარბი ხარ, ლეილას ზოგჯერ საჩუქრებიც უნდა უყიდო. პროუს, როგორ არ გახსოვს, ცოტა ხნის წინ ლიმონათი რო უყიდე, მთლიან ფულს მასე ხო არ დავხარჯავ. მოკლედ, მეგობრებო, მე გადავწყვიტე რომ დიანას ბრილიანტის ბეჭედი უყიდო და ბრილიანტის ხელსაბამ. და ეს რამდენი დაგიჭდება? არ ინერვიულო, ფულს მაინც შენ მას ესხებ, რა? კიდევ მინდა ლატე? სალათისფერო, ჯერ ესეც არ დაგილევია. დავამთავრებ, მაგრამ კიდევ მინდა. მომისმინეთ, იმა ფეხბურთელო, ახლა გადაიხდი თუ ისევ შემდეგ შეაპირებ. არა, ახლა გადავიხდი. კოსტა, ეს ჩემი ბოლო 50 რუბლია. შენს გამო ძალიან წუხარდი, იმა სალათისფერი ძვირიანი მანქანა აღმოჩნდა. ძალიან ძვირიანი მანქანა ვარ, ბენტლი. ჯანდაბა გოგოებო, ახალი მასწავლებელი გამოგკითხავს უეჭველი და რა იყო დავალება? მე-5 პარაგრაფი 31-ე გვერდი, ეს წაიკითხე. ხო, კარგი. მოიცადეთ გოგოებო, რატომ ნერვიულობთ? იქნებ ვიღაც კარგი მაგარი მასწავლებელი აღმოჩნდეს, კეთილი და პოზიტიური. ნასტია, რაღაც ზედმეტ ფილმებს ხომ არ უყურებ? ეგ მხოლოდ ფილმებში ხდება, მეტი არსად. ხო, კარგი, ეს მართლა უნდა ვისწავლოთ დიანა. კარგი, კარგი, მოიცა. გოგოებო, რა ხდება? ახალი მასწავლებელი ყავს. გოგოებო, ვიცი რომ ახალი მასწავლებელი გავთ, მაგრამ ამდენს რა დუნერულობთ? რამის ხომ არ დაალოთ ლატეს ან კაპუჩინოს? კაპუჩინო. ნასტია, შენ ნამცხვარი ხომ არ გინდა? ა,
არა, ძალიან ნერვიულობ, არ მინდა. კარგი. დღეს ვინმე ლატეს მომიტანს? კოსტა, დიანა ჩვენ უკანა მაგიდაზე ზის, ხო? ახლა მე მიყურებს. არა. კოსტა, ფრთხილად არ დაგინახოს, მე ზურგიდან უცნობ რომ მიყურებს. არა, მართლა არ გიყურებს, სწავლობს. დიმა, დიანას რატომ უყურებ? მე მიყურე, აქ ვზივარ, შენი შეყვარებული. მომისმენე სალათისფერო, შენ კოსტასაც ძალიან უხდები, მან ხომ არ გადაგიხატოს. არა დიმა, მე ბენტლი არ მომწონს, სხვა მანქანები მისდევს. მომისმენე სალათისფერო, ეს შენი ბოლო ყავაა, დიმას ფული აღარ აქვს და მე გასესხებას აღარ ვაპირებ. ბავშვებო, იცით რა არის, ახალი მასწავლებელი კოსტა, იმედი გვაქვს რომ კეთილი და პოზიტიური იქნება. კარგი, ახლა დალაიქეთ ეს არხი, გამოიწერეთ და უნდა წავიდეთ ვისწავლოთ. ხო და ნახოთ ახალი მასწავლებელი. გოგოებო, ნახავთ რომ ახალი მასწავლებელი კარგი და მაგარი იქნება, ამას უგრძნობ. გოგოებო, ჩვენ რა უნდა გვიზარდეთ? ბიჭებო, მართლა ლაშრები ხართ? კალთბურთელების გეშინიათ? იცოდე, აღარ გვყარებით თუ ეგეთი ლაშრები იქნება. მალე მოვლენ და გაგვაგდებენ, ეს ჩვენი კლასი არ არის. ო, დებილები ხომ არ ვართ? ჩვენ დებილები არ ვართ, მაგრები ვართ. იმიტომ ვართ თქვენთან, რომ მაგრები ხართ. ხო, მაგრები რომ არიყოთ თქვენთან ერთად არ ვიქნებოდით საერთოდ. ბიჭებო, კალთბურთელები ვერაფერს დაგიშავებენ, მოდით აქ. არა, ჩვენ კალთბურთელების არ გვეშინია. იგი შენ ძალიან მაგარი ხარ. აქ უზერებს რა უნდათ? მაგრები დაგიქეკიდა. ხო, ხო, გასაგებია, მივდივართ. გოგოება გთხოვეს რომ მოსულიყავ. ვა, მართლა ჩვენ გლაში თქვენ არაფერი გასაქმება. ბიჭებო, არჩა. ჯიჯი, რა დაგემართა ჩემ ადგილას, რატომ ზიხარადეკი? Smile, ეგრე ნუმელაპარკები, ცოტა პატრიქს ვეტყვი. ა, პატრიქს. პატრიკი კიდე გიხმარება. კარგი, Smile და ჯეკი. ეს ხო ყველამ გაიგონეთ, ჩემი ადგილი აღარ დაიკავოთ. გამარჯობა ყველას. ეს ახალი მასწავლებელია და ინახე. იმედია კეთილია, ძალიან მაღალი ჩანს. მე მასზე მაღალი ვარ. ჩუმად. გამარჯობა, მე პატრიკი ვარ. აბა, იცით გამარჯობა, როგორ უნდა თქვათ? კარგი, უკვე გასაგებია ამ კლასის პრობლემა რაც არის. ვინმე გაკვეთეს ხომ არაცნეს? ო, დიანა ჩილიდერია ცნეს გაკვეთეს. იმა, დაწმარდი, მარტო დიანა არაცნეს. სხვები არ მადარდებს. დიანა ცნეს გაკვეთეს და მომიშნეთ. საერთოდ ყველა ჩილიდერი კაფეში არის და ალბათ მალე მოვლენ. კარგი, ჩილიდერებს დავუდოთ და მანამდე ერთმანეთი გავიცნოთ. მე პატრიკი ვარ, დაწმარდი. ხო, პატრიკ, შენ მახსოვხარ. ჩემი სახელია მაიკი, უბრალოდ მაიკი. და დღევანდელი გაკვეთილის თემა იქნება თუ რა არის თინეიჯერის ჩანთაში. მაიკ, შეიძლება როჯერ ჩემი ჩანთით დავიწყოთ. პატრიკ, დაწმარდი, რა გჭირს, რატომ ხარ ისეთი გამოხიზიანებელი? ჩუმად, უბრალოდ მინდა რომ მასწავლებელს თავი მოვაწონო. ნასია, მიდი, შედი. პირველი მე რატო? ნასია, შენ არ გეშინოდა, მაგრამ დიანა ახლა მეშინია. ვაუ, უკვე დაიწყო გაკვეთილი და კაცის ხმა არის. კარგი, იანა, შენ შეგიძლია შეხვიდე. მე რატო? იმიტომ რომ ყველაზე მამაცი ხარ. მაგარი ხარ, დიანა. გოგოებო, რატომ იქნებ გავაცინოთ პირველი გაკვეთილი ამ ახალ მასწავლებელთან? ნასია, არა, რას ამბობ? მისმინე, იანა, ნახე როგორი მასწავლებელია. მე რატო, შენ ნახე. კარგი. კარგი, აბა რა ულაგია თანამედროვე მოსწავლეს ჩანთაში? ტელეფონი, აიპოდი, ფული. აბა დიანა, აუ გოგოებო, მართლა მაგარია ეს მასწავლებელი, მართლა? იქნებ დავაკაკუნოთ და შევიდეთ. ხო, წამო. გამარჯობა, ბოდიში რომ დაგვაგვიანდა, შეიძლება შემოვიდეთ? აი, დამგვიანებლები. დამტენი, ფაუერბანკი, სწორია, მართლა თანამედროვე ბიჭი ხარ და შენი სახელი რა არის? დიმა, და ისე არ დაგავიწყდეთ რომ ამათმა დააგვიანეს. დიმა, შენ ჩამშობი ყოფილხარ, გოგოებო, თქვენ ჩი ლიდერები, ხო? დია. გოგოებო, დასხედი. აბა, კიდე რა არის თინეიჯერის ჩანთაში? ფრჩხილის ლაქი, სავარცხელი და ტუჩსაცხი. ეს გოგოებს აქვთ ჩანთაში და ბიჭებს აქვთ დაუნთავრებელი ბურგერი და ჰოთდოგები. რავი, ჩემ ჩანთაში მხოლოდ ქვეულები და კალმებია. ვა, ჩილიდერებმა უკვე დაიწყეს ტრაბახი. კარგი, გოგოებო, ეგ გასაგებია და პომადის გარდა ჩანთაში რა გიდებთ? გოგოებს კიდევ ბევრი საინტერესო რაღაც აქვს ჩანთაში. ხო, ბიჭებს კი არ გავართ, მხოლოდ მნიშვნელოვანი რაღაცები გვაქვს. თან ყველაფერი რაც გჭირდება. ჩილიდერებო, საკმარისია. კარგი, გოგოებო, მე თქვენი ახალი მასწავლებელი მაიკი ვარ და თქვენ რა ქვიათ? მე დიანა ვარ, ეს იანა. შემიძლია ჩემით თქვა, მე იანა ვარ. მე ნასია. კარგი, აბა ვნახოთ გოგოებს რა უდევთ ჩანთაში. დიანა, აბა შენი ჩანთა გვაჩვენი. მე რატო იანა იყოს? დიანა, არა, მზად არ ვარ რომ ჩანთა ვაჩვენო. აუ, დაგვერხა, არ უნდა გვეყვირა. კარგი, გასაგებია, აბა კიდევ ის უნდა დიანას ჩანთის ნახო, ყველა მხელი ავიციოთ. მეც მინდა. მეც მინდა დიანა. ნასია, მეც
Яна! Диана, хоше თვითონ ხედავ, აბა ჩანთა გვაჩვენე. კარგით გაჩვენებ ჩემ ჩანთას, მაგრამ მერე ბიჭების ჩანთებიც უნდა ვნახოთ, ვიცი რომ ამ ბურგერების გარდა რაღაც სხვაც აქვს, ვისი ჩვენებაც არ უნდათ. მოკლედ, დიანა, ახლა ჩვენ შენ ჩანთას ვნახავთ და გავიგებთ, ხარ თუ არა თანამედროვე თინეიჯერი. კარგი, პირველი რაც ჩანდაში მიდევს არის თმის სპრეი, იმიტომ რომ ყოველთვის შევძლო დავარცხნა და კარგად გაიქნება. ხედავთ ბიჭებო? კი, ეს მართლა თანამედროვე რაღაცაა, ხო ჩახდიან. მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც არის სუნა. გოგოებს ყოველთვის უნდათ რომ კარგი სუნიას დიოდეთ და ბიჭებო, ეს თქვენს გჭირდებათ. სხვათა შორის მე ანტიპერსპირანტი მაქვს და მე სუნა მომაქ. მე უბრალოდ мама ჩემი სუნა მოსვიყენებს სახლში. მე დედა ჩემისას. ეს მართლა კარგი სუნა მოა. დიანა, არ გეშინია რომ რამე ისეთ გეკნება, რომ ისე ჩვენებაც არ გინდა? იანა, ყველაფრის ჩვენება შემიძლია, რაც აქ მიდევს. კარგი, შემდეგი ჩემი საყვარელი სავარცხელი, ძალიან კარგად ვარცხნის თმას. აი, მართლა. დიანა, მეც იგივე მაქვს, ოღონდ ლურჯი. ხო, ნასია, ყოველთვის იგივე უნდა გააკეთო, რასაც მე ვაკეთებ. შემდეგი. შემდეგი არის ხსნარი. კარგი, მე აქ ჯერჯერობით მხოლოდ თავის მოვლის საშუალებებს ვხედავ. სად არის შენი კალმები, ფანქრები, რეულები? ყველაფერი აქ არის მაგიდაზე. აქ კიდევ მაქვს აი ტელეფონისთვის. კარგი, რა ყოფსო კიდე ყველასა. კარგი, უკვე საინტერესო გახდა. აბა შემდეგი რა არის? კარგი, შემდეგი ასეთი რაღაც არის. როგორც ყველა გოგოს მეც მეშინია მწერების. იანა, შენ გეშინია? არა, შემძლია ობობა ესე დავისვა ხელზე. უუ, იანა. კარგი, აი ეს სპრეი მიცავს მწერებისგან. ო, მწერების მე ძალიან მეშინია. მეგობრებო, მოდით ხოლმე სკოლაში ობობა მოვიყვანოთ. კარგი, კიდევ ეს პატარა რაღაცეები, კბილებისთვის არის, რომ ყოველთვის თეთრი და მძინვარე იყოს. იანა, საკმარისია კოსმეტიკა, ახლა სმალის სასიყვარულო წერილები გვაჩვენე. ხო, ეს გამომჩა, სასიყვარულო წერილები. ეს ყველა თინეიჯერის ჩანთაში უნდა იდოს. იანა, შენ ჩანთაში ცდევს? არა, არ მაქვს, სახლში მაქვს ყუთში ვინახავ. კარგი, კიდევ მაქვს აი პაუერბანკი, რომ ტელეფონი ყოველთვის დატენილი მქონდეს. პაუერბანკი ყველა მოსწავლეს აქვს, ამაზე მაშინ ვლაპარაკობდი, სანამ შენ შემოხვიდოდი. კარგი, დიანას ჩანთა საკმაოდ ცოცხია, აბა კიდე რა დევს? აქ კიდევ ჩემი საყვარელი სათამაშო მაქვს, რომელიც სულთან და მაქვს სმაილს მახსენებს. დიმა, მოკეტე. ჩუმადი ყავით და წარდი, დიანა, შემდეგი რა გიდევს? კარგი, კიდევ აი ესეთი თმის დასასწორებელი მაქვს, რომ ყოველთვის სწორი მქონდეს. ე, დიანა, მე რომ დღეს კითხე, მქონდა თუ არა, მითხრა რომ არ მქონდა. დიანა, დამჯდარია. ვაუ, დიანას თავისი თმის უთოც კიდე აქ. უთო არ არის, თმის უთოა. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია. და ეს რა არის? ეს პირველი კბილია, რაც ამომიღეს. აბა ყველა ხედავთ? დიმა, შენი დიანას სკოლაში ეს შეტარებს, ცოტა უცნაური იყოს და ეს ეშუი არ არის, მისი პირველი კბილია. დიანა, მე შენ მხარს გიჭერ, მეც ვინახავ ხოლმე ყველა კბილს. ვაუ, პატრიკი, ეგ არ ვიცოდი. ხო, კბილების ფერია ჩემთან არასდროს არ მოსულა. პატრიკი, კბილის ფერიას ელოდება. პატრიკი, მეათე კლასში ხარ, რაღა კბილის ფერიას ელოდები? აა, კარგი, აქ კიდევ მაქვს ბეჭედი. ვაუ, ბეჭედის მაიმა გაჩუქა. არა, დიმა, სმელს არ მოუცია. ჩემი ყოფილი შეყვარებულისთვის უყიდე, მაგრამ იქამდე დავშორდი, სანამ ვაჩუქებდი. ამიტომაც ახლა ჩანთაში ვინახავ. დიანა, მე მომეცი რა, ძალიან მომწონს. ნასტია, კაცის ბეჭედია, თან დიდი გეკნება. კარგი, ბოლო რაღაც არის ალბომი, სადაც ფოტოები მაქვს, მაგრამ არ გაჩვენებ, პირადულია. კარგი, გასაგებია დიანა, ხედავ რომ ნამდვილად თანამედროვე გოგო ხარ. ახლა იმ ბიჭმა გვაჩვენოს დიმამ, თუ რა უდევს ჩანთაში. აბა დიმა, შენი ჯერია. ჩემ ჩანთაში? კოსტა, მიდი უცებ ჩანთა გამიცვალე. დიმა, არა, ასეთი რა გიდევს? მაგას ვერ გეტყვი. დიმა, დიმა, დიმა. ო, არა, ზარია. კარგი, თუ არ გვეყოლო დიმას ჩანთა გვენახა, მაგრამ შემდეგ გავკეთეზე აუცილებლად ნახოთ. კარგი მოსწავლეებო, სასიამოვნო იყო თქვენი გაცნობა, გემშვიდობებით. დიანა, წავედით. იანა, მოდი მოეხმაროთ. აბა როგორი იყო მასწავლებელი? დიმა? არ შემეხო. დიმა ცუდადა. ვაა, საწყალი. მეგობრებო, სასაცილო არ არის, ალბათ მასწავლებელი ძალიან მკაცრია. აბა მკაცრი მასწავლებელია? სხვათა შორის ძალიან მაგარია. აბა გოგოებო, მასწავლებელი მკაცრი იყო? არა, სმაილ, ძალიან მაგარია.
ალბურთელებო, ისეთი მაგარი მასწავლებელი იყოს, თანამედროვეა და საერთოდ არ არის მოსაწყენი. თან ბიჭებს ეჩხუბა განსაკუთრებით დიმას. გოგოებო, მე კაფეში უნდა წავიდე, აი სიდამპირ და კაპკეიქებს. დიმა ეგრევე გაიქცა, ნაწყენი ჩანდა. ხო, რა თქმა უნდა, თავიდან იქ იჯდა, რაღაცეებს ამბობდა. და მე თავისი ჯერ რომ მოვიდა შეეშინდა, მაგრამ გადარჩა, იმიტომ რომ ზარმა დარეკა. ხო, ამ გაკვეთილზე გაუმართლა, მაგრამ შემდეგზე არ გაუმართლებს. აუ ეს გაიგე, მაგარი მასწავლებელი ყოლიოთ, რატომ გაუმართლოთ ასე ძალიან? ნერვებს მიშლიან, სულ მართლა. მარტო დამტოვე. დიმა, რა მოხდა, მომიყევი? არა მგონია შეეძლო, ძალიან აუგია. ეგ უკვე უთხარი. ბავშვებო, ხო ნახეთ, ძალიან მაგარი მასწავლებელი ყოს, ძალიან მაგარი და მართლა თანამედროვეა. დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და დააჭერეთ ზარს. წავედით, კარგად.